ხვაგზელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგის სტომარი პრინციპში ვინც ახლა ვიყურებს ვინც უყურებს ჩვენს გადაცემას ანუ ჩვენთან სტუმრად იმყოფება ჩემი ლოლა ყველაზე ძლიერი ძალიან ლამაზი და ყველასთვის საყვარელი შემსრულებელი ლოლაჩკა რომელიც ჩამოფრინდა თუ არა Estomra არ დაიტარდოს რომ გაახაროს თავისი გულშემატკივრები და გაახაროს თაკო. კი, ჯერ ერთი გამარჯობა ყველას. მთელ საქართველოს გამარჯობა საღამოშვიდობისა. Რაც მთავარია, გამარჯობა, დიდი მადლობა რადიო არ დაიდარდოს, იმიტომ რომ რადიო არ დაიდარდო რო არიყოს, არაფერი არ იქნება ვაფშე საქართველოში. მე რომ კითხები ხო? კი, ედრია. სიმღერა. მადლობა შენ, იმიტომ რომ ხიარული ცხოვრება ყველაფერი არის თქვენთან. მადლობა ესეთი კომპლიმენტისთვის არ დაიდარდოსო ძალიან უყვარხარ და არ აქვს მნიშვნელობა ლოლა მსოფლიოს რომელ ადგილას იმყოფება იმიტომ რომ ბოლო ერთი წელია შენ სულ მოგზაურობდა სულ ჰაერში ხარ და სულ სადღაც ხარ და სულ რაღაცა ღონისძიებებს ესწრები და შენ საყვარელ საქმეს აკეთებ ყოველთვის ხაზზე ხარ და ყოველთვის რაღაცა ახალი იქნება რითიც ახარებს შენს გულშემატკივრებს ანუ იმ გულშემატკივრებს ვინც საქართველოში იმყოფება კი აუცილებლად, იმიტომ რომ ჯერ ერთი მე ძალიან მიყვარს საქართველო, მე მიყვარს ჩემი მსმენელი, ვინც არის საქართველოში, ეს რასაც ყველაზე მთავარია. ერთი წელი გახდა უკვე, როგორც ერთი წელი, კი, წამოვედი საქართველოდან, ხო, წავედი საქართველოდან, მაგრამ რა არის იცი, ჩამოვდივარ 3-4 თვე გამოდის გადის და მე ისევ ჩამოვიდი. ისევ ჩამოდი, ხა. და იცი მაინტერესებს, ერთი წლის წინ, როცა წახვედი საქართველოდან, ნუ თავისთავად საქმეები გაქვს დაგეგმილი, სხვადასხვა კონცერტები, მაგრამ მაინც რატო წახვედი? მარტივიყო თუ არა? ალე არა ძალიან ძნელი იყო პირველი რესტორანი იყო მოსკოვში რომელიც დამპატიჟა ეგ იყო რესტორანი მცხეთა და მე ისე გამოვიდა რომ სულ დავდიოდი მაინც გასტროლებზე და მოსკოვში არ ვიყავი ან ამერიკაში ან კი ან გერმანიაში რა ვიცი სულ დავდიოდი მაგრამ მაინც ფაქტობრივად ისა გამოვიდა რომ წახვედი ერთი წელი ხო ერთი წელი სულ რაღაც რამოდენიმე დღე ახერხებ ხოლმე ჩამოსვას მაგრამ რა არის იცი იმ წლის განმავლობაზე ხო გამალობაში თუ როგორ არის ხო გამალობაში არა უშავს ყველა იცის როგორ მაგრამ არ არის პრობლემა მაგრამ გულით რო სული ლაპარაკობ კი სული და გულწრფელი რო ხარ თავი ეგ არის და ნახე რა ხდება ორი თვე ვიყავი საქართველოში ზაფხულში ქობულეთში ვიყავი მთელი საქართველო მარტო საქართველო კი არა ერევნიდანაც იყო ხალხი მსვენელი ჩამოსული დასასვენებლად ბაქუდან ნუ ყველა უკრაინიდან ლატვიიდან ხო და ვიყავით შემსვენელთან ერთად ორი თვე მე ისევ წამოვედი მე ისევ აგერ ჩამოვედი და ეხლა რაღაც რამოდენიმე დღეში მაინც მიდიხარ ისევ ან მოსკოვში დაფუნდი ხო როგორც ვიყავი ეხლა მოგიყვები ხო ვიყვი რესტორან მცხეთაში ვიყავი მე ისე გამოვიდა რომ ნუ ბიჭები მოიყვანეს იქ სამუშაოდ კაი ბიჭები არიან სამი ბიჭი დაიწყეს იქ მუშაობა მე წავედი ნიუ-იორკში ჩამოვედი და არის რა გინდა მშვენიერი ესეთი უზარდელი ცხოვრება გაქვს და ფრინა მაგეთ იგი თამღერი რო ჩამოვედი ნიუ-იორკიდან მოსკოვში არის რესტორანი რომელსაც ქვია გენაცვალი ეგ არის ქსელი რესტორნების და ყველაზე ლამაზ რესტორანში და აი მოსკოვის გულში რასაც ქვია არბატი აი იქ არის ეს რესტორანი ბატონი ვახტანგი შონია არის მეპატრონე ამ ქსელის და ქალბატონი დირექტორი ლალი ჯოლია რომელიც დამპატიჟა და ამერიკა დამითხრაო იცით რა ლოლიტა გვინდა თქვენი ნახვა და დალაპარაკება მოვედი რესტორანში ვილაპარაკეთ ბატონ ვახტანს ვილაპარაკე ქალბატონ ლალის ვილაპარაკე და გადავწყვიტეთ რომ ვიმუშაოთ ითანამშრომლოთ და იყოთ ერთად რაღაცა გარკვეული კონტრაქტებიც არის ალბათ ხო რამდენი ხარი მე კონტრაქტი არასოდეს არ მაინტერესებს იმიტომ რომ მე არა ვარ как сказать что я не завишу от контракта я свободный певец ага თავისუფლება მიყვარს თავისუფლება მიყვარს იმიტომ რომ ანუ არიცი რა დროს რა მოხდება შენ ცხოვრებაში და აქედა გამომდინარე არ გინდა რომ რაღაცა კონტრაქტზე იყოს დამოკიდებული ურთიერთობა კი აი შოს რატომ მიდიხარ
ვიყავი მოსკოვში. გაფრინდი ნიუ-იორკში? არა, არა, არა. არა. არა, აქ ჩამოვედი ისრაელიდან. მე დღეს. ეხლა ისრაელიდან ჩამოხვედი? იო, მე ვიყავი მოსკოვში, მე წავედი საბერძნეთში, ჩემი კლასელის დაბადების დღე იყო დესპინასი. იქ წავედი საბერძნეთში, მე საბერძნეთიდან მე და დესპინა წამოვედით ისრაელში. ისრაელში მქონდა სამი ჩემი საღამო. ორ ქალაქში მე იყო ჩემი მეგობრის ხო გახსოვს დავით დავიდოვი რო ვამბობ? კი, კი, ხშირად ახსენებ ხოლმე. კი, აი ამ ოჯახის ქალიშვილის ქორწილი იყო და მეც ვიყავი იმ ქორწილში. და ახალწელს გეცოდინება უკვე სათხარი. ხა ჩამოვთვალეთ ისრაელი, ამერიკა, მოსკოვი და სადიქნები ხო? ნიუ-იორკი. აუ. სამი ყვენ. დამტოვე ჩუაგულ ნიუ-იორკში. აი ახლა შემშორდა ლოლა შენი. ამდენი თავარია იქ უნდა შემოხვიდე, რა ქვია, თუ შევიდე. ხო, უნდა მქონდეს ვიზა, ხო. აი შევიდე, გამოვიდე, დავჩე. გავიარე. და ჩარჩე. ან ჩარჩი. ხო. ლოლა, ახლა პირად ცხოვრებაზეც მინდა კითხო. რა ხდება შენს პირად ცხოვრებაში? იმიტომ რომ ეხლა უკვე ალბათ ყველაზე აქტუალური შენი პირადი ცხოვრება არის ჩემი თვითფრინავი, რომელსაც გიყვარს ან ფრენა? ფრენა მიყვარს. Ну, ერთხელ ვიყავი მე ის გადაცემა რო არის სიკეთე მარტივია, ხო იცით? კი, კი, ამერიკასთან, კი, ჩემი საყვარელი გოგო. ხო, და ამერიკოსთან ვიყავი და ну, პირველად ვთქვი, რომ არის არსებობს ისეთი ადამიანი, მაგრამ ისევ გეუბნები რომ საქმრო. ჩემი დრო უკვე აღარა, всё. არის მეგობარი ახლობელი. რა არის, იცი? არის რუსულად ისეთი ნათქვამი: "კანფეტნა ბამბარინა რეჩნი პერიოდ", ხო იცი? Пошли в кафе, сидели, пошли кофе попили, пошли шампанское попили, клубничку поели. Вот такой вариант. Это просто уже, знаешь, когда после 50 уже ты не думаешь о том, как выйти замуж. Ты думаешь о том, в какой стране тебе постареть. А я вас пикру. Да, сада пиреп. Сам кое-канаши. Сам кое-канаши. Вот Америка, Русети да Израиле. Ара, Америка. Сакартвело. Конечно. Да. Საქართველო, ამერიკა და რუსეთი. პენსია უნდა მივიღო ყველა ქვეყნიდან. სამივე ქვეყნიდან. აბა გიცხოვრია უდარდელას. ესე იგი, გამოდის რომ პენსია რომ მიიღო ლოლა, სამივე ქვეყნის მოქალაქე უნდა იყო, ეგენი ყველაფერი გარკვეული მაქვს. მეც ვემზადები პენსიისთვის. არა, საერთაშორისო ადრია მითხრეს, იმიტომ რომ იქ რაღაც დაგროვილი რაც იყო, ვითხოვდი რომ მომეცით მეთქი და გაეცით ის თანხათქო და 62 წელი უნდა იყო, ხო? ხო, მე მგონი საქართველოში 62 წლიდან 67 წელი მაგის მოვაცხებ. ნუ ქონია დრომ შენივად გამოიყურები, მინდა გითხრა და სიყვარულმა ასაკი არიცის. Ну თუ გიწერია შუბზე რო უნდა დაბერდე, დაბერდები. თუ არ გიწერია რო არ უნდა დაბერდე, ეგ ყველაფერი რა არის, იცი? სიყვარული, სიყვარული მუსიკა. სიყვარული არის მეგობარი, სიყვარული არის შვილი, სიყვარული არის ოჯახი, ხო ეგრეა? აი ყველაფერი არის, აი როდესაც ყველაფერი არის რიგში, აი როგორც უნდა იყოს. Машин хар беднийри. Расац инатრე ყველაფერი გამოგდის? Симарте რო გითხრა, თავარია цель. Мизани. Мизани. აი მე რო მე ვამბობდი სათაშორის რომ მივდიოდი მოსკოვში, მე ვთქვი, აი ხა რო წავიდე მოსკოვში, ხო? ეხლა ოფიციალურად უნდა. ეხლა სიმართლეს გეუბნები, არალეგალურად შემოვედი, იმიტომ რომ მაგ დროს არც არაფერი არ იყო, სულ პრობლემა იყო კი. მაგრამ მე ვიფიქრე, რომ ყველაფერი ამ ცხოვრებაში უნდა იყოს ლეგალურად. და მე ვთქვი ჩემთვის, გავაკეთებ ლეგალურად, მივიღებ საბუთებს და ვიქნები гражданин России, საქართველოსთან, საქართველოს მერე. ორ მოქალაქეობა. ორ მოქალაქეობა. გასაგებია. ძალიან კარგი. ეხლა რა შეიძლება მიზანი, ხო, რომ დაისახავ, ანუ ყველაფერი როგორც სიმღერაში, ეხლა რომ ღეროდი მაგიტო კითხე, ანუ ყველაფერი პრინციპში გეთახვები, როცა ადამიანი რაღაცას მოინდომებს, აუცილებლად გამოვა. თუ გულით მოინდომებ და სიყვარული ისევ თავისით ამღერდება. კი, თვითონ. კი, უნდა ამღერდეს. შენს გულს სულ ემღერება და მიხარია ის რომ საკუთ ისეთი ძლიერი და პოზიტიური ხალბატონი ხარ. და მეგონა.
მეგონა ძალიან ლამაზი სიმღერა. კი, გეთახვები ჯერ, როდის მე სიმღერა მოვისმინე. კი. და მე მგონი დაჟე Facebook გვერდზე ლაივში შეასრულე შენ. ანუ ხო, მოვისმინე ძალიან მომეწონა და მე მინდა აღვნიშნო პირდაპირ ეთერში რომ დავგეგმეთ ისე რომ ლოლა ყოფილიყო საქართველოში და იგივე სატელეფონო ჩართვით არ დაგვეპრემიერებინა ეს სიმღერა. ხო, ჩემთვისაც უკეთესია ყოველთვის, არა, კარგი ამ ეკრანზეც რო ხედავ ხოლმე და სიახლეებს ვიგებ, მაგრამ სადრო აი აქ ხარ, გვერდით მიზი ხარ და შეგიძლია ისა უბრალოდ. მოდი გითხარი, აი როგორი ისტორია აქ ამ სიმღერას და ვის ეკუთვნის მუსიკა, ტექსტი, არანჟირება, სტუდია. ყველაფერს გეტყვი. ეგ არის ნამდვილად არის სიმღერა დაწერილი გურო გასპარიანის მუსიკა არის თვითონ. იმღერა, ანუ ეხლა ისეთი დრო არის, თან ძალიან მძიმე დრო არის, რომ იგივე როგორც ჩვენ პარავთ კი არა, ისეთი მოლაპარაკება არსებობს, რომ შეგიძლია დაურეკო თან მოსკოვში რო ვარ, ვინც არიან სასომხეთიდან, აი რუსეთში ვინც ცხოვრობს მუსიკოსები, ყველა ურთიერთობა გვაქვს, უკვე მაქ აი ისეთი მეგობრული და საშუალება ის, რომ ადამიანურად თხოვო თუ შეიძლება, იმიტომ რომ თვითონ ვინ სიმღერა, ეს სიმღერა აი სამწუხაროდ даже იმდენი ნახვებიც არა აქვს. Рато ისი, ეხლა გეტყვი რატო. არის ისეთი სიმღერა, რომელიც არაჟღერდა, არაკრიფა ქართულად, იმღერეს სვაინაზე და უფრო მეტი ნახვა. მეტი ნახვა. ეგ არის, აი პროსტა, ეგ არის ნამდვილი. მე მგონი წინასწარ მაგას ვერც გაწვი. არავინ არაფერი არ იცის, აბსოლუტურად. და ეს სიმღერა, რომ მე რომ მოусმინე, ჯერ ერთი თვითონ რიტმი. არი ვალსი. ამ დროს ფიქრობ მარტო აი ლამას სიყვარულზე. სიმღერა, რომელიც შეყვარებულ ადამიანებს გულებს გაუწყობს. და მე და ყველა იმ ადამიანს, ვისაც ზოგადად სიყვარული შეუძლია ამ ცხოვრებაში, ხო? კი, აი ძალიან მიყვარს ეს სიმღერა. ამ მუსიკაზე ტექსტი როგორც ყოველთვის არის უნიჩილი. ეკამ დაწერა, ხო, თარგმანი. აი, რა ვიცი, აი არ ვიცი, იმდენად, აი იმდენად, აი გულს დებს იმ სიმღერაში. და ორანჟირება არის აჩი ოშხერელი. ოშხერელი? კი, ძალიან ჭკვიანი და ძალიან უნჭირის ამ ბიჭი. თქვენ რა ვიცი, მე ხოდა ძალიან მაგარია, რომ აი დღევანდელი დღიდან უკვე ჩვენს ბაზაში იქნება ეს ახალი სიმღერა, შენი შესრულებით სიმღერა მეგონა და ჩვენი მსმენელიც დარწმუნებული, როგორც სხვა სიმღერები, რომელიც პრემიერდება შენი შესრულებით, ძალიან მალევე შეიყვარებს ამ სიმღერას. ერთი მინდა ვთქვა, რომ აი რომ მოусმენენ, ხო? კი, ამ სიმღერას, ხო? მეორედ, მესამედ რომ მოусმინონ, просто აი იმდენად ანა ჭანი ციბა, как сказать, აი გიზიდავს. გიზიდავს იმდენად. თარჯიმა თუ არ დაიწყო მუშაობა კიდე. მიდი, ჰა, ხელფას გადაგიხდი მარტო გამოყვე თარჯიმა, ხო? ხო, აი გიზიდავს. გიზიდავს სიმღერა და აი просто ნამდვილად აი ძალიან ლამაზი. კი. მეგონა მეგონა რომ ჩემთან ხופნა გინდოდა დანარჩენი თაკო ჩვენს უდარდელ ტალღაზე გადაცემაში რადიო დუეტი და ეხლა როდის ჩამოხვალ კიდევ, ანუ ჯერ არ წასულ ხარ, მაგრამ აი მაინტერესებს, ანუ სავარაუდოდ ეხლა ახალი წელი უკვე დაგეგმილი გვაქვს, სავარაუდოდ ეს ყველაფერი უკვე მომავალ წელს მოხდება. კი, მომავალ წელს ალბათ ეგრე დაბრუნდები, დაგვიბრუნდები სიახლეებით. ხო, აუცილებლად. მაისის ბოლოს დაბრუნდები ან ივნისის ბოლოს დაბრუნდები? და თუ კი ალბათ აქ სიტუაცია გამოსწორდება, ალბათ აქაც დაიგეგმება რაიმე საღამო, ხო? აუცილებლად. მინდა ინდო სულ წერენ, რომ აი ლოლა თუ ჩამოხვალთ თბილისში, აი სად იქნებით და როგორ შეიძლება თქვენი ნახვა, მოსმენა? კი, მაგრამ თვითონ სიტუაცია არის ისეთი, რომ ხალხს აქ ჯერჯერობით კი რეგულაციებიდან გამომდინარე, მე ნიჯობია, რომ აი ძალიან რომ მოვენატრო, ხო, რომ გაფრინდები, მე ნიჯობია, როცა ძალიან მოვენატრები, მე ჩამოხვიდე. კი, კარგი, მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო. ძალიან მიყვარხარ, გაფასებ და მინდა სიყვარული გისურვო. პირველ რიგში ჯანმრთელობა გისურვო და ბევრი კარგი ახალი სიმღერები, რომლითაც გაახარებ. არ დაიდარდოს, გამახარებ მე და გაახარებ შენს გულშემატკივრებს. მიყვარხარ. მეც ასევე ძალიან მიყვარხარ და აი მთელ სოფლიოს, მთელ საქართველოს გეუბნებით, რომ ძალიან მიყვარხართ. სულ მახსოვხართ.
მოსკოვში მღერი ვარ. იმდენი სიმღერა ქართული არ მიმღერია, როგორც აი ახლა მღერი ვარ მე მოსკოვში. ეს არის მონატრება, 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 ენის მონატრება, სიმღერის მონატრება, აი ყველაფრისთვის. აი გულით, სულით აქავარ. გვიყვარხარ ძალიან. გავაჟღეროთ სიმღერა, მადლობა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ლოლა წერეთელი და სიმღერა მეგონა.